იმიტომ არა გასპრომს რომ გასპრომის უკან დგას სახელმწიფო რომელიც ისტორიული გამოცდილებით ჩვენი მეხსიერებიდან ჩემი პირადი მეხსიერებიდან ისტორიასო თავი დავანებოთ არის მტერი რა ხო ეს ორჯერ ორია და ყველა მიცით რომ ეს არის მონსტრის სახელმწიფო იმიტომ არა რომ არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული მტრის მტერზე აი მოკლედ ვიტყვი იმიტომ რომ ეს ენერგორესურსია ენერგორესურსებით ხდება სახელმწიფო დამოუკიდებელი და როცა მტერი გამარაგებს ენერგორესურსით მაშინ ჩათვალე რომ გათამაშებს როგორც უნდა მისმიერი ქართველის ვალია და საქართველოს მოქალაქის ვალია დღეს აქ ჩვენ უარს ვამბობთ ოკუპანტ ქვეყანასთან თანამშრომლობაზე როგორ უნდა მიხვდეთ ბოლოს ბოლოსე როგორ რა უნდა დაგვაციოს მოსკოვმა და გაზპრომმა რომ მიხვდეთ რომ მათთან პარტნიორობა არ შეიძლება განსაკუთრებულად ცუდია ისეთ სტრატეგიული პარტნიორთან როგორც აზერბაიჯანია ურთიერთობის გაფუჭება ამიტომ ვფიქრობ რომ ყველა ქართველის რომელიც საქართველოს მომავალზე ფიქრობს ვალდებულებაა რომ მოვიდეს და გააპროტესტოს მსგავსი გადაწყვეტილება ჩვენი თავის გაზპრომი არის ესეთივე იარაღი რუსული იმპერიის ხელში როგორც თქვა ინსტრუმენტი როგორც ერთმორწმუნეობის ფაქტორი წითელი ინტელიგენცია და ასე შემდგომ და თუ ჩვენ ვართ თანახმა რომ მოლაპარაკებები ვაწარმოოთ ესეთი პოლიტიკური იარაღის გამოყენებაზე ფაქტობრივად ამას ნიშნავს ეს მოლაპარაკებები და ეს ნაბიჯები ხელისუფლებისგან ეს არის მოღალატეობრივი პოლიტიკა ჩემი აზრით ნებსით თუ უნებლიეთ ამიტომაც მე ვაპროტესტებ რუსული იმპერიისთვის ასე ვთქვათ ფორპოსტის მისცემას იმისთვის რათა თავისი იმპერიული საქმიანობა განახორციელოს ჩვენს ტერიტორიაზე იმიტომ რომ ერთხელ უკვე გვაჩვენა რომ გასპრომს იყენებს თავისი პოლიტიკური ინტერესებისთვის